მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ვისაუბრო ასე თემაზე. პირადი ურთიერთობების დალაგებაზე. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ამ ვიდეოს აირჩევს ავისი თითით. ეს იქნება დღეს, ხვალ, ერთი თვის მერე თუ ერთი წლის მერე. სანამ ჩვენი არხი იარსებებს, მანამდე იქნება ეს ვიდეო აქტუალური. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ასეთ თემაზე. პირადი დამილაგდება ისე, როგორც მე მინდა? აი, საკითხი ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. ძალიან ბევრი ქალბატონია დაღლილი თავისი პირადი ცხოვრების, აი, ესე დაულაგებლობით. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ლენორმანს კითხოთ, აბა. რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის? სწრაფი პასუხი თქვენი პირადი ცხოვრების დალაგების. და ზოგადად, აბა, მოდით მოკლედ შევეკითხოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. როგორ ხედავს თქვენს დაოჯახების პერსპექტივას? როგორ ხედავს? ორაკული, სწრაფი პასუხი, ზათხარც ნებისმიერი პასუხისთვის. რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. აბა მოემზადეთ. ავჩეხავ და გაჩვენებთ ახლა სწრაფ პასუხს. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რასაც დღეს მოისმენთ, მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი რაღაცა ვთქვა, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ პირდაპირ გაგიკვირდეთ და იფიქრებთ, რომ აი ჩემზეა, ჩემზე საუბრობს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვნახოთ ახლა სწრაფი პასუხი, ექსპრეს პასუხი ლენორმანისგან თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით. ვნახოთ, აბა, მე ზოგადად კარგი ხელი მაქვს და უმეტეს შემთხვევაში კარგი ინფორმაცია ამოდის, როცა ესე საჯაროდ ვშლი ხოლმე ვიდეოს. ვნახოთ, აბა, ვაჩერებ ჩეხვას. მოემზადეთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. შვენიერია. ნახეთ. რა თქმა უნდა, ჩემო კარგო, თქვენ გაქვთ დაოჯახების პერსპექტივა. აბა მოდით ახლა განაგწოთ ჩვენი საქმე. როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ პირადულ ცხოვრებას? თქვენს ეხლანდელ პირადულ ცხოვრებას შეიძლება საერთოდ არც გაქვთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ნახოთ. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ორაკული, თქვენ პირად საკითხებს. რამდენ საუბრობთ ამაზე? ეს არის თქვენი რო იყვნენ ეხლანდელი დარდი. აი ეხლა ამ ეტაპზე თქვენ უმთავრესი საფიქრალი არის ეს, რომ უკვე ღელავთ, იმიტომ რომ რამდენჯერმე იყო შემთხვევა, რომ არ გაგიმართლათ თქვენ პარტნიორთან და ეხლა უკვე ნერვიულობთ, რომ ვაი, არ დავრჩე გაუთხოვარი, არ დავრჩე შვილების გარეშე, არ დავრჩე ოჯახის გარეშე. თქვენი პირველი საფიქრალი ეხლა ეს არის. და საუბრობთ ძალიან ბევრს აი ამაზე. თქვენი ფიქრები, თქვენი საუბარი მხოლოდ ეს არის. შემდეგ ეხლა მინდა გითხრათ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად საკითხებს. თქვენ გიყურებთ, გითვალთვალებთ მამაკაცი, რომელიც აუცილებლად მოგიახლოვდებათ. შეიძლება უკვე იცნობთ კიდევაც ეხლა ამჯერად. მისგან მიიღებთ შეტყობინებას ან სოციალურ ქსელში, ან მესიჯით, ან ზარით, მხოლოდ სასიხარულო, მხოლოდ საბედნიერო. აი ნახეთ, თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ჩანს პიროვნება, აი მინდა გაჩვენოთ, აი ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენკენ იყურება, მოიჩქარის თქვენკენ, აი ჩემო კარგო, თქვენკენ მოიჩქარის. ეს არის სწრაფი შეტყობინება, აი ეს არკანი საერთოდ ზოგადად. აი ეს პიროვნება თქვენგან იყურება. შეიძლება ჯერ არ იცნობდეთ, მაგრამ
აუცილებლად გამოჩნდება ასეთი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. რაც აინახეთ, დიდ სიხარულს მოგკვრით, დიდ სიხარულს. ეს რაც შეეხება ეხლან, ეხლა როგორ ხედავს? ეხლა როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს? იცით რა არის? ეს არ არის ერთი დღის პროგნოზი. Ну, ეს დაახლოებით ალბათ რამდენიმე თვის იქნება. შემდეგი შეკითხვა. რა უშლის ხელს თქვენი პირადი ურთიერთობის დალაგებას? ნახოთ აბა რა უშლის ხელს. რა უშლის ხელს? რა უშლის ხელს თქვენი პირადი ცხოვრების დალაგებას? ის ხელს. ძალიან ბევრ ამას აქცევთ ყურადღებას. ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება და საკმარისია რაღაცა დაიჭიროთ თქვენს პარტნიორში, რაღაცა შეამჩნიოთ, რაც თქვენ არ მოგწონთ და მორჩა. ყისიერად ახდენთ მის მოშორებას თავიდან. ანდა იცით რა არის? აი თქვენში გროვდება, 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 გესმით და მე უკვე იშორებთ თავიდან. გესმით? აი რაღაც მიდრეკილი ხართ აი ამისკენ, რომ ძალიან აქცევთ ყურადღებას უარყოფით თვისებებს ჩემო კარგო. უფრო ორიენტირებული ხართ უარყოფითებზე და ნეგატიურ თვისებებზე, გესმით? და მოდით აბა რას გირჩევთ აი აქვე. მე კი მინდოდა ახლა მეთქვა რაღაცა, მაგრამ არ მინდა დავასროთ აროს. არ მინდა დავასროთ აროს. რას გირჩევთ აი აქვე? რას გირჩევთ? იმისათვის რომ შეინარჩუნოთ ურთიერთობა. რას გირჩევთ? იმისათვის რომ შეინარჩუნოთ ურთიერთობა. უნაკლო არავინ არ ვართ, ჩემო კარგო, თქვენ კი ხართ უნაკლო. არავინ არ ვართ უნაკლო. ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა უარყოფითი და დადებითი თვისებები. რას გირჩევთ? ეცადეთ ადამიანში დაინახოთ მეტი პოზიტივი და მოიშორეთ ეს თვისება თქვენ, რომ ძალიან ადვილად შეგიძლიათ ადამიანის იგნორირება, ძალიან ადვილად შეგიძლიათ ადამიანის მოშორება თავიდან. აი ეს თვისება მოიშორეთ. ჩანს თქვენი პატივმოყვარეობა ძალიან მაღალ დონეზე, თქვენი ამპარტავნებაც გარკვეულწილად, ნუ პრინციპში პატივმოყვარეობა და ამპარტავნება ახლო-ახლოა ერთმანეთთან, ხო? აი ეს გაქვთ გადასალახი თქვენ, თქვენი პატივმოყვარეობა. გასაგებია სოციუმში კარგად გრძნობთ თავს ადამიანებთან ურთიერთობაში, კარგი ურთიერთგაგება გაქვთ, მაგრამ რაც შეეხება პირად საკითხებში, აი პირად საკითხებში ხართ ძალიან მომთხოვნი, ძალიან დირექტორული, ძალიან მომთხოვნი. საჭიროა იცით უფრო მეტი პოზიტივი და უფრო მეტი სიყვარული, რომ გამოიჩინოთ პარტნიორის მიმართ. აი სწორედ აი ეს არის, პარტნიორის მიმართ უფრო მეტი სიყვარულით დადგომა და ნუ იქნებით ძალიან ანგარიშიანი, რომ აი მოდი იმანეს გამიკეთა, მე ეს გავუკეთე და იმანეს გააკეთოს. აი ძალიან ისეთი როგორ გითხრათ, პრაგმატული, ძალიან ანგარიშიანი ხართ. აი რაღაც ასეთ რამეებს აქცევთ ყურადღებას. ყველა ადამიანს გაგვაჩინე რაღაცა პოზიტიური და მოდით რა იმასაც ექნება რაღაცა პოზიტიური მხარე და დაინახეთ ის პოზიტიური. შეიძლება მას ისეთი პლუსი აღმოაჩნდეს, ისეთი დადებითი თვისება, რომ აი მისი უარყოფითები საერთოდ წაშალოს. ამიტომ ეცადეთ, ისწავლეთ, რომ დადებითი თვისებები დაინახოთ. საერთოდ ზოგადად ადამიანში ნუ ეძებთ ჯერ ნეგატიურ თვისებებს. დაინახეთ პოზიტიური თვისებები, სიკეთეები დაინახეთ. კიდევ გეუბნებით, არც თქვენ არ ხართ უნაკლო, არც თქვენ. არავინ არ ვართ უნაკლო.
რამდენად გაიზრდება პერსპექტივა, თქვენი პერსპექტივა ბედნიერებისთვის ამ რჩევების გათვალისწინების ფონზე. მოდით აბა ვნახოთ, თუ თქვენ გაითვალისწინებთ აი ამ რჩევას ტაროსგან, რომ იყოთ უფრო მეტად პოზიტიური, რომ ადამიანში ეძებოთ მხოლოდ დადებითი თვისებები და პოზიტიური თვისებები და ნუ ჩაიციკლებით იმ ნეგატივზე და იმ უარყოფითზე და ნუ იქნებით ბუზღუნა, თუ როგორ გითხრათ, ყოველთვის უკმაყოფილო სახით ნუ იქნებით, გესმით, აი რაღაც მომთხოვნი, ამპარტავანი, პატივმოყვარეობა, რაღაც აი ესეთი თვისებები გაქვთ გარკვეულ წილად. ამპარტავნება არ ვიცი ალბათ, მაგრამ პატივმოყვარეობა გაქვთ ძალიან მაღალ დონეზე, რომ თქვენ ხართ ყველაზე მაღლა, თქვენ ჯობი ხართ მას, ის ვინ არის, მე ვჯობი ვარ, ის ჩემზე უარესია, მე მასზე უკეთესი ვარ, გესმით, აი ესეთ რაღაცეებზე არ გინდათ, ნუ გაამახვილებთ ყურადღებას, ჩემო კარგო, ნუ გაამახვილებთ ყურადღებას. ვნახოთ აბა, ყველაფერ ამას როცა გაითვალისწინებთ, ნახოთ, რა შედეგი დადგება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, რამდენად გამოსწორდება ეს სიტუაცია, რამდენად მოგვარდება და რამდენად გექნება დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ აბა, აი ამ რჩევების გათვალისწინების ფონზე. რომ იყოთ ნაკლებად პატივმოყვარე და მეტად პოზიტიური, მეტად მიმღებლური. მიმღები იყავით, მიმღები, ჩემო კარგო. როგორიც არის, თორემ ქალების მეტი რა არის, ისე უცბად წავა თქვენგან, რომ მოხედვასაც ვერ მოასრებთ. იცით რა არის, ეხლა ნახეთ აქ რა ჩანს. გაგიცნელდებათ ეს თქვენ, გაგიცნელდებათ. რაღაცა გარკვეული პერიოდი კი შეიძლება, ეხლა ვინც მისმენს, შეიძლება ენიშნოს ეს ტაროს ეს ნათქვამი, ეს რჩევა, ჩემგანაც ეს რჩევა შეიძლება ინიშნოს, რომ პატიმოყარე ხართ, რომ ეს ხელს უშლის თქვენს პირადული ცხოვრების დალაგებას, რომ მართლაც გაგაჩნიათ აი ის, რომ ის ჩემზე ნაკლებია, ნახე ნახე რას გავს ის და მე უფრო უკეთესი ვარ, გესმით? აი ასეთი თვისებები შეიძლება ბევრმა აღმოაჩინოს თავის თავში და რაღაცა გარკვეული პერიოდი ნამდვილად იმუშავეს ეს რო იტყვიან, ეს დარიგება რამდენიმე პერიოდი, რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ მერე ისევ უბრუნდებით თქვენს წელი ცხოვრების სტილს და აი ასეთ შეხედულებებს, ასეთი შეხედულებებით ცხოვრებას. რას ვიზავთ, ძნელი ადამიანის გადასვლა და ეხლა 15 წუთიანი ტაროს აი ამ რიტუალის შემდეგ ადამიანის გადასწორება რო ხდებოდეს და შეცვლა, მაშინ კარგი იქნებოდა. მაინც აგრძელებთ ისევ თქვენებურად. მოდით ვნახოთ აბა, როგორ, ესე იგი, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ, მიუხედავად ამისა, რომ თქვენ ჩანხართ ზოგადად ურჩი პიროვნება, ურჩი ადამიანი, რომელიც არ ითვალისწინებთ რჩევებს, არ ითვალისწინებთ, ვნახოთ აბა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა დაოჯახების. ვნახოთ. Ну, экспресс პასუხი დამოვიდა. პასუხი შენიერი, რომ თქვენ გაქვთ დაოჯახების პერსპექტივა. აი ესეთი პასუხი რო იყო, ნახეთ. აი ესეთი ექსპრეს პასუხი დაოჯახების პერსპექტივაზე. და ნახოთ ეხლა აბა პატარა ორაკულს, რა პასუხი აქვს თქვენთვის დაოჯახების პერსპექტივასთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან სწრაფად მოხდება. აი ეს ყველაფერი უნდა ეცადოთ, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევით, მეტი ნებისყოფის მოკრებით, რომ მეტი პოზიტივი იყოს თქვენგან, ნაკლები ამპარტავნება და პატივმოყვარეობა, ხომ გესმით? და ნაკლებად ბრძანებლური ხასიათი მამაკაცი, იმიტომ რომ მამაკაცებს არ მოსწონთ ბრძანებელი ქალბატონები. თქვენ თუ ისევ ასე გააგრძელებთ, ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა, ყველაფერ ამის გათვალისწინებით, თქვენ
80% გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენ დაუჯახდეთ. Უბრალოდ გაითვალისწინეთ აი ეს რჩევა, რომ თქვენ ნუ იქნებით პატივმოყვარე, ნუ იქნებით მბრძანებლური და ნუ გექნებათ თქვენს თავზე ძალიან დიდი წარმოდგენა. გესმით? არავისზე უკეთესები არ ვართ დამიჯერე. არავისზე უკეთეს. ჩვენ ყველანი ვართ ჩვეულებრივი მოხვდავი შვილები, რო იყვენ ამ ქვეყნისა. არავისზე უკეთესი არ ვართ. ზოგი ბევრი ჩვენზე უკეთესია. უბრალოდ არაჩენენ თავიანთ ხასიათებს და იცით რა, ასეთ ადამიანებს გაგება სჭირდებათ. უნდა შეგეძლოთ ადამიანის პიროვნების გაგება. აი მოდით აი ასე მოვიქცეთ. თქვენ უნდა შეძლოთ პიროვნების, თქვენი მეორე ნახევრის გაგება. ეცადეთ რომ გაუგოთ. გესმით? ეცადეთ რომ გაუგოთ და ის წამოვა თქვენს ინტერესზე, თქვენს ჭკუაზე. აი ეს არის ყველაზე კარგი ტაქტიკა. და არ გინდათ არავითარი პატივმოყვარეობა, არავითარი ზევიდან ყურება, არავითარი დირექტორული რაღაცა მოქცევები. და არც პრეტენზიები არ გინდათ, პრეტენზიები ღლის მამაკაც და გარბის საერთოდ ქალიდან. ასე რომ შემოკარგო ჩანს თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, აი ფუძე გამოჩნდა და შვენიერი კარგი მეგობარი და ეს მეგობარი გესმით? თუ გინდათ რომ ყველაზე ჭირვეული მამაკაცი დაიმეგობროთ, აი ესეთი ურთიერთ გაგებით შეძლებთ. გესმით? დიალოგური გზით, ურთიერთ გაგებით, სულში წვდომა შეძელით. გესმით? სულში წვდომა ჩაწვდით სულში, იქნებ რა უჭირს. იქნებ რა უჭირს. ხო შეიძლება ადამიანს უჭირდეს, ხო? ეცადეთ რომ ალაპარაკოთ. ეცადეთ. დაგიდგეთ როგორც მეგობარი, ალაპარაკეთ, გაუგეთ, ანუგეშეთ. აი, ნახეთ, რამდენი რამია საჭირო. თქვენ გონიათ ადვილია პირადი ცხოვრების შენარჩუნება და აწყობა? არ არის ადვილი. ნახეთ, რამდენი რამია საჭირო. არ იყოთ პატიმოყვარეობა, ზევიდან არ უყუროთ მამაკაც, არ დაამციროთ, არ იყოთ დირექტორული. და გაუგოთ, გაუგოთ დიალოგი, დიალოგური გზით, დიალოგების აი ესე გასაღები მოარგეთ. გესმით? მოარგეთ გასაღები თქვენი სითბოთი პოზიტივით. არ არსებობს მამაკაც რომ არ ქონდეს თავისი პრობლემა რაღაც. აი როცა გაიხსნება, ხო, აი ამ სულის გახსნიდან უკვე იწყება დაახლოვება. გესმით? როცა სული იხსნება, მაშინ ხდება წყვილის დაახლოვება. ისე მანამდე არა. მანამდე წყვილები არიან მხოლოდ ფიზიკურ დონეზე. მხოლოდ ფიზიკურ დონეზე და სულიერებას მოკლებულები. და აი ასეთი წყვილი, რომელიც მხოლოდ ფიზიკურ დონეზე არის ერთად, ხო? ქალი და მამაკაცი დიდი ალბათობით შორდებიან ერთმანეთს, დიდი ალბათობით. ხოლო როცა წყვილი სულიერად არის ყარად ერთმანეთში, ხო? ქალი და მამაკაცი, აი ასეთ წყვილს ვერაფერი ვერ დააშორებს. ვერაფერი. თავარია მეგობრობა სულიერების დონეზე. აი ეს უნდა შეძლოთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პირადი დამილაგდება ისე, როგორც მე მინდა. ბევრ ქალ ბატონს აინტერესებს ეს და მეტნაკლებად მიიღებდით ალბათ დღეს პასუხს ამაზე. შეიძლება ყველაზე არა, მაგრამ ვიღაცებზე რეზონირდებოდა და და იმედია რომ გაითვალისწინებთ, იცით? მე დარწმუნებული ვარ რომ სასარგებლოდ შევები, მოგეცით. და იცით რაც შემისათქმელი იყო, ის წამოვიდა ტაროდანაც, ხომ გესმით? ის წამოვიდა ტაროდანაც, რომ იყოთ ნაკლებად ამპარტავანი, რომ იყოთ მიმღებლური, რომ მიიღოთ პარტნიორი. გესმით? თქვენ თუ დადგებით დისტანციურად და თუ დააკვირდებით შორიდან, რომ აი ეს ესეთია, ესეთია, ნახე რა თქვა, ნახე რა გააკეთა, ნახე ესქნა, ნახე ისქნა, ესეთ შემოკარგო ყველა წავა თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? და იმისათვის რომ პირიქით მიიზიდოთ, უნდა დააპყაროთ ურთიერთ გაგება პიროვნებასთან სულიერების დონეზე. სულიერების დონეზე მარტო ფიზიკური ურთიერთობა არ კმარა. ფიზიკური ურთიერთობა როგორ რაღაცა, იცი? რომ დაკმაყოფილდეს მამაკაცი და მორჩა წავა. ერთხელ იქნება, ორჯერ იქნება, ათჯერ იქნება, მერე უკვე ამოსდის ყელში. გესმით? ამოსდის ყელში და ამიტომ გირჩევთ რომ აი ამ ფიზიკურ ურთიერთობას თან დაამატოთ სულიერებად ზევიდან. როგორც აი სადილისთვის არის საჭირო რა, აი რაღაც საკმაზები, ხო? უფრო გემრიელი გახდეს, უფრო კარგი და მისაღები გახდეს.
აი ესეთნაირად სულიერებით გაამდიდრეთ მეგობრული, დიალოგური, აი ესეთი ურთიერთობებით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი ამ თემაზე, როგორ დაალაგდება თქვენი ურთიერთობა და როგორ უნდა ეცადოთ თქვენი პირადი ურთიერთობების დაალაგებას თქვენს პარტნიორთან. ღმერთ მაქნას, რომ შეძლოთ ამ ყველაფრის განხორციელება. მინდა გისურვოთ ორმხრივი სიყვარული, მშვიდობიანი, დიდი სიყვარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიტა აი ესეთი საუბრები და ტაროს რჩევები და აგრეთვე პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პირადად გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს ინდივიდუალურად და მიიღებთ პასუხებს და აგრეთვე გაფრთხილებებსაც. და აგრეთვე მოგაწოდებთ თქვენთვის ინდივიდუალურად იღბლიანი არკანების კომბინაციას, რომელიც გარკვეულწილად მოახდენს თქვენი ცხოვრების გადაპროგრამებას. დაგეხმარებათ ეს თქვენ. დაგეხმარებათ, რომ უფრო რაღაცა მოაგვაროთ, რაღაც საკითხები, თუნდაც პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მიმართულებით ზოგადად. ასეთერად მინდა დაგემშვიდობოთ. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ინფორმაციის მიმღებისთვის, აგრეთვე ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის განცემისთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.